Ağaç pasuğu kaç saat oturabildi matosel gurati yansın. Da aga ki baba kizde sorun ne biz koşun dalya magali entuziyazmi çabu problemi mazerum rabi soba agar her sabus. Olas gaza bunat mina git kat kaç saat oturabildi madem ben ne biz miz da interes abuluya. Xeli supla biz da koalisiz da susta başıyor. Respublik kuru parti arsa dar mıdır? Respublik kuru parti ya daha puzna kartolu otsun eva bitin evan işol tanırtad. Daha puzna imgire bula be biz tuis romilis tuisat. Რომლის გამოც კი თაგიპირის პირდით თქვენ პირველი დღიდან 2004 წლის ზაფხულიდან მოყოლებული და დავრჩებით ამ ღირებულებების ერთგულად. ვიბრძოლებთ ბოლომდე ქართულ ოცნებაში იმისათვის, რომ ეს ღირებულებები იყოს მთავარი პრიორიტეტი, გახდეს კანონმდებლობის ნაწილი და ქვეყანა იმ ღირებულებების მიხედვით იმართებოდეს. ადამიანის ღირსების, პატივის, პირადი ცხოვრების, ადამიანის თავისუფლების და დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად ამ დარჩენილი ორი წლის მანძილზე ამ დღის წესრიგს ბოლომდე მივიყვანთ. ეს არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რისთვის შეიქმნა ქართული ოცნება. ის არავისთვის, არავის გარშემო არ შექმნილა მხოლოდ იმიტომ, როგორც თქვენ გინდათ წარმოაჩინოთ. Და მე მესმის, რომ ბიძინა ივანიშვილი არის თქვენი ყველაზე დიდი სატკივარი, ყველაზე დიდი წუხილი, ყველაზე დიდი დარდი, ტრაგედია, თქვენი ტრაგედიის, პირადი ტრაგედიების მიზეზი. Მაგრამ ეს ვერ გამოდგება ვერაფრის კრიტერიუმად, იმიტომ რომ ჩვენ არ გავერთიანებული ვართ მხოლოდ ქართულ ოცნებაში პირველად. ჩვენ წლების განმავლობაში სხვადასხვა ფორმატებში ერთად გებრძოდით. Თქვენ გებრძოდით ზუსტად იმისთვის, რისთვისაც ვიბრძვით დღეს აქ ამ ტრიბუნაზე და რასაც ეძღვნებოდა შალვას გამოსვლა და რასაც ვაპირებ მე ვისაუბროთ ჩემს დანარჩენ გამოსვლაში. Და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, წესიერ ადამიანებს ქართულ ოცნებაში აქ ამ დარბაზში აწუხებთ დღეს ის, რომ თქვენთან ერთად შეიძლება დაფიქსირდნენ ხმის მიცემის დროს. Და ეს არის მთავარი წუხილი, რომელიც აქვთ იმ ადამიანებს, რომლებიც სინამდვილეში ეწინააღმდეგებიან ამ კანონპროექტს, მაგრამ თქვენთან ერთად არ უნდათ რაიმეზე პასუხისმგებლობის აღება. Მაგრამ მათ მინდა მივმართო, რომ ეს არ არის მთავარი და განსაზღვრელი. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს დღეს ფარისეველი, მატყუარა ადამიანების პირადი ცხოვრების ყოველდღიურ რეჟიმში ხელმყოფი ნაციონალური მოძრაობა რას მისცემს ხმას. Თავარი და გადამწყვეტი ის არის, ჩვენ დავდგებით თუ არა იმ პრინციპების გვერდში, რისთვისაც შევქმენით ქართული ოცნება. Და ქართული ოცნება შეიქმნა ზუსტად იმ კასრების წინააღმდეგ, რომელიც შემდეგ იყო აღმოჩენილი. ზუსტად იმ ვიდეოების 10,000-ობით ჩანაწერის წინააღმდეგ, რომლის გარშემოც გავერთიანდით ჩვენ ყველანი ერთად. ზუსტად იმის წინააღმდეგ, რაც დღეს სამწუხაროდ ისევ წერია ამ კანონპროექტში. საბედნიეროდ ის ერთი კანონპროექტი გატანილია, მაგრამ თავად აზრი იმის შესახებ. Რომ ეს მაკომპრომენტირებელი ინფორმაციის ცნება უნდა დაბრუნებულიყო ქართულ კანონმდებლობაში, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც ქართულ ოცნებაშია, უნდა ზარავდეს და საფრთხის განცდას უნდა უჩენდეს, რომ ვიღაცას გაუჩნდა აზრი. Და ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრებმა მოაწერეს ხელი ამ აზრს, რომ მაკომპრომენტირებელი ინფორმაცია ისევ დაბრუნებულიყო ქვეყანაში, როგორც ცნება და ამბავი. Და ეს ძალიან სამწუხაროა. ამის წინააღმდეგ შეიქმნა ქართული ოცნება და ამისთვის ვიბრძვით დღეს ჩვენ აქ ამ დარბაზში და ამ ტრიბუნიდან. Რადგან ეს ხრომა დაიწყო შეთავაზებებით, მე რა თქმა უნდა ძალიან შორს ვარ იმ შეთავაზებებიდან, რომელიც ქალბატონ მაიკამ გააკეთა, იმიტომ რომ ეს სრულიად სხვა ამბავია და კიდევ უფრო დიდ ექსტრემში გადავარდნა ამ ამბის, მაგრამ მეც ამ აქვს შემოთავაზება ამ ვითარების ჩაცხრობისთვის, დრამატიზმის მოხსნისთვის და ნორმალურ კალაპოტში გადატანის და ამასთანავე პირდაპირი პასუხია ეს შემოთავაზება იმ ვეტოსი, რომელიც პრეზიდენტმა დაადო ჩვენს კანონს რამოდენიმე ხნის წინ. პირდაპირი პასუხი. პრეზიდენტმა ვეტოში გამოსცემოთ რა გვითხრა. პრეზიდენტმა გვითხრა, რომ სასწრაფოდ 1 დეკემბრამდე განსაზღვრეთ პრინციპებიო და შემდეგ გონივრულ ვადაში უკვე გაწერეთ ამ პრინციპის რეალიზებო. ჩვენი შემოთავაზება ძალიან მოკლეა, სულ ორ პუნქტიან კანონპროექტს თავაზობთ, როგორც კონსენსუს, თუ ამაზე შევთანხმდებით, და ის ასე ჟღერს. საქართველოს პარლამენტმა 2015 წლის 1 მარტამდე უზრუნველყოს სათანადო საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება, რათა 1 ივნისიდან უფლებამოსილმა სამართალდამცავმა ორგანოებმა კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში ელექტრონული კომუნიკაციის საშუალებების მეშვეობით გადაცემული ინფორმაციის ყოველი ფარული მიყურადება ან ჩაწერა მოახდინონ მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების გარეთ მყოფი სახელმწიფო დაწესებულების მიერ ელექტრონული ავტორიზაციის შემდეგ. Ანუ მოკლედ რომ ვთქვა, ეს იმას ნიშნავს, რომ პრინციპს ვიღებთ, რომ გადის გარეთ აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემიდან, შესაბამისად შსს-დან ეგრეთ წოდებული გასაღები, ანუ სინამდვილეში და იურიდიულად რომ ვთქვა, ელექტრონული ავტორიზაციის უფლება,
მეორე პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორის მიერ განხორციელდეს მუდმივი და ეფექტური მონიტორინგი კანონით გათვალისწინებულ შემთხვევებში ელექტრონული კომუნიკაციის საშუალებების მეშვეობით გადაცემული ინფორმაციის ფარული მიყურადების და ჩაწერის სისტემაზე. სულ ეს არის. ეს არის, რასაც ითხოვდა ჩვენგან პრეზიდენტი ვეტოში და ჩვენ გთავაზობთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ შეთავაზებების სესია გვაქვს, რომ მივიღოთ პრინციპი დღეს. Დავადასტუროთ კიდევ ერთხელ ის რაც თქვით აგვისტოში, რომ გასაღები გადის შინაგან საქმეთა სამინისტროდან და უკვე ამის პროცედურულ უზრუნველყოფაზე ვიზრუნოთ გონივრულ ვადაში. Კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც მინდა რომ შევეხო, არის ეს გახანგრძლივება ის რაც მოხდება, იმიტომ რომ ყველა პროექტში პირველი მარტი არის როგორც მინიმალური ვადა იმისათვის, რომ სისტემა ამუშავდეს. ბატონი ვახტანგის პროექტში წესია და მეორე შემოთავაზებულ კანონ პროექტში წესია და ყველა დამეთანხმება, რომ ხვალ ეს სისტემა სხვა რელსებზე ვერ გადაეწყობა. ამას რომ დრო ჭირდება, ეს ეწერა პრეზიდენტის ვეტოშიც და ეს წერია ორივე კანონ პროექტშიც, რომელიც შემოთავაზებულია იმის მიუხედავად, რომ სხვადასხვა სისტემებს ვთავაზობს ეს კანონ პროექტი. მე ძალიან მწუხარ პირველ რიგში ჩემ თავს მინდა მივულოცო, რა თქმა უნდა, და ჩემით მინდა დავიწყო და შემდეგ სახელობითად ყველას უმრავლესობიდან, რომ დღეს ჩვენ აქ ამ დარბაზში ორი წლის შემდეგ ქართული ოცნების გამარჯვებიდან აი ამ ადამიანებს უფლებას ვაძლევთ ამ თემაზე ხელმოყერებულებმა გველაპარაკონ, მაშინ როდესაც ჩობჯენში უნდა იდგნენ და ყოველდღებოდიშს უნდა იხდიდნენ მთელი საქართველოს წინაშე ყველაფერი იმისთვის, რაც ამ საქმეში მათ დააშავეს. ყოველი დღე მათი არსებობის ხელისუფლებაში იყო დანაშაული, ყოველი დილა და ყოველი ღამე სწორედ ამ კანონმდებლობასთან მიმართებაში და ჩვენ ყველა ერთად, ჩვენც ალბათ დავაკერით მსვლელობა, რომ აქამდე მოვედით, უფლება მივეცით ამ ადამიანებს, რომ დღეს ამაყად ხელმოღერებულები აქეთ ჩვენ გვიკითხავ გულ მორალს და გვასწავლიდნენ, როგორ არ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს. ხალხო, ნუ ვიქნებით ამ სერცხლის მონაწილეები და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ ადამიანებს არასოდეს აღარ ქონდეთ იმის უფლება, რომ რამეზე, საერთოდ რამეზე, ეხლა დაეუფლა ბატონი ბობოხიძე მაღალ ჭეშმარიტებას, რომ თურმე ადამიანია ყველაზე მთავარი და ადამიანის თავისუფლება ყველაზე მნიშვნელოვანი. ოღონდ 9 წელი ეს არ ახსოვდა. ჩვენ სულ გვახსოვდა, მანამდე 9 წელიც, იმის წინა 9 წელიც გვახსოვდა, იმ დღიდან, როდესაც ეს ბრძოლა დაიწყო საქართველოს თავისუფლებისთვის, საქართველოს მოქალაქეების თავისუფლებისთვის და ნუ გადავუხოთ ამ გზიდან, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი. ამის გამო დავდექით ჩვენ ერთად და ამ ბრძოლას მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ერთად ბოლომდე მივიყვანთ. ჩვენ რა თქმა უნდა არ მივცემთ ხმას ამ კანონ პროექტს და იმეც ვიტოვებთ, რომ მოვახერხებთ იმას, რომ ქართული ოცნების სადამფუძნებლო დეკლარაციაში არსებული ღირებულებების და პრინციპების ერთგულები დარჩათ. დიდი მადლობა.